მაგასალმე მიცმოგებულო მე ვარზე და ამ ვიდეოში ხედავთ კონტენერის გახსნას ჩემს მოვალესთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, მეც დღეს დაგხვდა გახსნის ერთხელ კონტენერს. ის მასაში 10 ქულა გვაკალია და ეხლა ზაქრო გააკეთებს 10 ქულას. არა ზაქრო? ჩემ აკაუნტში იმყოფება, სადაც 35 დროინიც ამოდი. მოდი ახ მეგობრებო, ორ კონტეინერ გახსნის მაშინ, ამის ორ თუ რაღაცა, აუ მე რე ვიდეოში იქნება რა. თუ ეს მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავა 4 ლაიქი გიყოთ ხა? აა 10. აა 10 არა საქრო. 4 დამწყედი ხარ. თუ ეს ვიდეო ავა მეგობრებო 4 ლაიქზე კიდევ ერთ კონტეინერის ვიდეოს გადაიღებ საქრო და დაწყობს საქრო. ოკეი რა, უკვე შევასრულეთ ბარემე სტორი დავამთავრო და ზაქრო, მე რო ვიცი იგეთ გრაფიკებზე გადაგიხემ ახლა ვიდეოს რა. ბანცი გრაფიკებზე არ ვიცი კარგად ვიდეოს გადაგიხემ. აი, არა ბრატ. ახლა დავამთავრე სტორი და რაღაცეებით უნდა განახოთ მეგობრებო. ზაქრო, შენ ახსენი თუ მე? შენ. კაი, მაშინ. აა ზაქრო, მაშინ, აი ახლა მეგობრებო, აი ახლა ახლავე დაგებრუნდებით. თუმცა აი ხოლე გამარჯვის მეგობრებო, როგორც იცით, 1 აპრილი გელოცავთ წინასწარვე. მე ხოლე გადავიღე Let's Play-ს ვალერი გამერორი 1020 ალბათ გეცნობათ და ჩემი ახლეს ლინკი ქვემოთ აღწერაში გამოიწერეთ ჩემი და ზაქროს არხი და დაალაიქეთ, რო აღარ გამოგცეთ ასეთი ვიდეო და ასენო რო აღარ გამოგჩეთ, უნდა გააქტიუროთ ზარის ბანერები. კაროჩი, ახლა განახებთ რის ნახებაც მინდა მე. აი მეგობრებო, როგორც ახედავთ, ხვალე იდება ჩელენჯები. დიახ მეგობრებო, ხვალე ჩელენჯები არის და თუ გაინტერესებთ, ჩემ ვიდეოში გადადით და ნახეთ და თუ მაინც და მაინც ახლა ბევრი ვიდეო მიდევს და ბარემო განახებთ რეები იდებენ ხვალისთვის. აი მეგობრებო, გრომი XT იდება ხვალ მაღლა. და ახლა განახემთ დაბლეთას. როგორც ხედავთ მეგობრებო, ეს გრომი ალბათ ლეგას გავს, მაგრამ ლეგასი არ არის მეგობრებო. ეს არის გრომი პრაიმი მეგობრებო და ახლოდანაც განახემთ ახლავე. როგორც ხედავთ მეგობრებო, ეს ჩვენი გრომი პრაიმი, აი ეს არის და ახლა მოდი ერთი კონტეინერი გავხსნათ. და აი შევედი და კონტეინერი გავხსნა. იმედია, კაი რაღაცა მოვა, არა ზაქრო? დაი ზაქრო. ა და ოიება, შევასრულოთ. აბა რა მომა. დავაი მე გახსნი. აი რა. დავაი გემუდარები, არა 125 რეფერქიტი. აუ. 5 გოლდი მაინც ამოსები. აუ, ხო არ გადაუნდა. აუ, ამისიც. არა უშავ რა მეგობრებო, ცხარვეზი, იმიტომ რომ კონდოზეული. იმიტომ რაც ძალიან ველი და აა ვიკლი კონტეინერს გავხსნა. ამათ ან აღარ აკვაჩავ, იმიტომ რომ ჩემი აკაუნტია უნდა ემეკაჩე და აღარ აკვაჩავ. იმიტომ რომ ცუდი რაღაცა ამოვიდა. რასაც ვერ მიტან. დედა ვატირე რა. არა უშავს. და ეს კონტეინერი გახსნა მაგი